Čia, aš įtriba, aš įtriba, arba seno kydėvė tie adamieni. Rūmamat, čuveni ansamblis, tikvis samfriani arsukobis mantrize, ძალიან didišnulis šeitana ansamblis arsukobaši da, asetuvat ყველას ძალიან დაამახსოვრა და შეაყვარა თავი. Ეს ადამიანი ეხლა შორს არის ჩვენგან ინდოეთშია, მე ამზე მაქვს საუბარი, ჩვენი მაყურებელი იცნობს კარგად, ვისაც ძველ მაყურებელს ახსოვს, და როდესაც ჩვენი კონცერტის შესახებ გაიგო, მან დაამთავრა სწავლა და გაემგზავრა თავის სამშობლოში, ალბათ იცით, და როდესაც ჩვენი კონცერტის შესახებ გაიგო, ამ ადამიანმა იმ სიყვარულის საპასუხოდ, რაც მიიღო საქართველოში, რაც მიიღო ჩვენი კოლექტივისგან, რაც მიიღო ჩვენი მაყურებლისგან, ასე ვთქვათ, სიურპრიზი მოგიმზადა და გამოგზავნა ინდოეთიდან, რომ დღევანდელ საღამოს ჩვენთვის წარმოვედგინა. Ეს მასალა, რასაც ახლა გავუშვებთ, უბრალოდ ჩაიწერება და თხოვა, რომ აინტერესებს ნახოს, ნუ ნამდვილად გავუშვებთ, თუ არა ახლა შემოწმების მხრივ, არა, უბრალოდ აინტერესებს ალბათ მაყურებლის ემოცია. ამიტომ ძალიან ვთქვით, ისეთივე სიყვარულით მივიღოთ, რა თქმა უნდა, მოყვარული ზონეზე ჩაწერილი სიმღერა არის, ისეთივე სიყვარულით მივიღოთ, როგორც გამოგვიგზავნა ადამიანმა შორეული ინდოეთიდან. მაშა ასე, არუნ სიურპრიზი. დივალი არის სინათლის ფესტივალი. ყველაზე მეტი სულიერი მნიშვნელობა მის უკან არის. შინაგანი სინათლის დაჯერება და აღინიშნება. როგორც კარგის გამარჯვება ცუდზე. გისურვებ თუ დივალის კაშკაშა სინათლე შემიჭრას თქვენ ცხოვრებაში, როგორც მშვიდობა, ბედნიერება, სიმწვლა და ჯანმრთელობა. ყველას მოგილოცავს დივალი.
ანსამბლის წევრებისგან, ჩვენი ძოლი მეგობრებისგან, კიდევ ერთი სიურპრიზი და ამ ისეთი დასწრება.